ნახე, ამობეჭდილი მოდი, შე რო ხელი წერხო და ვერ არ დროს ვერ ვკითხულო. მოიფიქრეს ერთი პრინტერი რა გახდა. ყიფშო რატომ არ არის სად იყავი და სად არის ახლა? რატო არ არის? პოჩერკი შენაირია ის დაწერა. ყიფშო რატო არ არის სად იყავი და სად არის ახლა და რატო არ და რატო არ არის? ოპერატორს ელაპარაკი. რომელ ყიფშოზეა ლაპარაკი? ყიფშო ჩვენთან ერთად არის ხოლმე გიორგი. გიორგი ყიფშოზეა ხო ლაპარაკი? ყიფშოს ანუ ეხა ცუდი ამბავი შეემთხვა სამწუხაროდ რაღაც გაუკვირობა მოუვიდა. ვის ჩვენ ერთად მუშაობდით მე ყიფშო და მიახალიფა. ხო და რაღაცა პრობლემები შეგვექმნა, რაღაც იმას ჯონის ინსტაგრამ მოკლედ არ ეს ეთერში არ არის ალაპარაკო და ამ პრობლემებში ეხა ყიფშო, მაგრამ მალე დაბრუნდება. ჩვენც იმედი გვაქვს. იმედი გვაქვს ჩვენც ალბათ. ყველა მშვიდობა. იმედი არა მაქვს არას დროს. იგი მშვიდობა არა ჯონი კაცი არ არის რომ რამე ხელი აწიოს რაღაცი აგრესია. იგი ციტყვერად მოაგვარებს ამ ყველაფერს, იმიტომ რომ ვინცით ჯონი იცით რომ ძალიან ისეთი დიპლომატია და მაგრაერთობა. მაგრა საბას მაგრაერთობა. კიდე რა, კიდე. კიდე. აი ყვითელი ამოდით, ყვითელი სადაა? ნუ იყო ყვითელი. თავიდან რას ეძებდი იმ ვარძიაში, რატო გამოთხარეო? არა, გამოთხ ეგრე არ ყოფილა. უბრალოდ მიშვებული დამჩარ წყალი, პამიდორი ქონდა ხოლმე ძევით დათესილი და წყალი დაგჭა ერთი ფე მიშვებული და ესო ჩაჟონა გავიდა, გავიდა და დილით მოვიდნენ და აქ ვარძიაო და არა თქო და კიკიო და კიკიო. კიკიო. მომეს ტიპები არ მახსოვს, ბუნდოვანია ჩემთვის, ამას ვინ მეუბნეოდა. და ეს ჩაჟონილმა წყალმა უბრალოდ გამოთხარა ეს ყველაფერი და არაფერი მე გადავკეთე ეს ხოლმე. ან ისე რთული პერიოდი ზგვიდგას კი ან ნახევარი საქართველოს ღირს შესანიშნობით ისმის ჩვენი შექმნილი. და ვარწყა კიდე ერთი თუ რა რენდომ თემა. ნუ მოიჭი ჯერ შევინახოთ ეგ. არა, მე კითხო, აქ იცა ყურში მკარნახობენ რომ კითხეო რაღაცა, რაც უკვე კითხე, რომ ანუ ეს მთლიანად იმპროვიზაცია თქო თუ მომზადებული? იმპროვიზაცია, არა, იმპროვიზე იზი რეპს მუდმივად. ხო, ან შესაშურია სხვათა შორის. ჯობია ცუდი იყოს. მაგრამ თქვენ მესამედაც კითხე. მესამედაც. ა, კი, ჩვენი იმპროვიზაცია. ჩვენი იმპროვიზაცია თუ როგორ ხდება? მეცით რა, თავიდან იმპროვიზაცია იყო, მაგრამ საბოლოოდ გადაწყვეტეთ რომ ეს ყველაფერი ყოფილიყო იმპრო ინტროვიზაცია ანუ ეს არც ერთ გადაცემაში მითქავს და პირველად ვიძახე ექსკლუზიურად. კი. კი, კიდე თქვენი კითხვა რაც იყო, ხო, ანუ ინტროვიზაცია ეს ყველაფერი და არა რაღაც დაგეგმილი და ფურცელზე ჩამოწერილი. მაგრამ თქვენი გადაცემა ინტროვიზაციაა. ჩემზე კიდე გავაგრძელო. ინტროვიზაცია არის. არა, ეხა გითხარი ქართულ სამზარეულოზე რა აზრის ხარ? ხო, ცხინებს ხო? ხო. ხო, კი, ეკი. აზრის ხარ? ანუ ეხლა ამ каранტინში დაიწყე კულინარიული ისინი რა სკი. ა მე ვერ უკვე საერთოდ ანუ დანისტრიალიც არ ვიცი რა. დაანცოთავდება ხოლმე. თან წვანე აიღე რა. წვანე ავიღო, თან წვანე ავიღო. და შე ო ერთი სიტყვა მაგას უპასუხე, მეორე სიტყვა გავაერთიანოთ ქართული კულინარია და მანდრაც ეს წვა. გავაგეგმილია. აი ქუჩის ბიჭებიდან რატო გაგაგდესო? საიდანო? ქუჩის ბიჭებიდან რატო გაგაგდესო? აი არც ვიცი. ანუ იქ პატარა გოგორო მღერის ქუჩის ბიჭებთან, ალბათ თქვენ საერთოდ სხვა გონიათ, მე ვარ. ხო, არის სხვათა შორის ვიფიქრეთ. ანუ თავიდან იმძახდე რომ ნინი ქარსალაძეო, მაგრამ არანაირად არ არის ნინი ქარსალაძე, იმიტომ რომ თუ კარგად დააკვირდებით, აი ეს კისეის ხარი რაც არის, ანუ ჩვენ მე ვარ უბრალოდ. გახსოვს ეს სიმღერა, ეს ამბიციები? მაღაც მახსოვს. აი რაღაცების როცა ფიქრები. ფრილი ფიქრები. აი ზები. ხო, და მე თვა კიდევაც კლიპში ცოტა ვითრევ მარცხნივ. იმიტომ რომ ზაპოი რომ ქონდა ხოლმე მარცხნივ ვითრევ და ამის გამო გამომაგდეს ქუჩის ბიჭებიდან. ვაა. მაგრამ სხვა ქუჩის ბიჭებს შევეკარი მე და ეს საქმეც გავაიასე. აი ბუდიში ვერ გავიდე აბუნდების. უკაცრავად. სტელობა არა მე შენი ჯგუფის შექმნა მე მაგის მე არა. ა სახე. სახე. სახე შევქმენი მე. სახე. კი, მანდაც ხარ? სახეში მე ვარ თვითონ სახე. წინ წინ მათ გადავიქეცი.
რომ ღერის გოგო. თვითონ კი, წვიმაც. და იცი რა მაინტერესს კიდე იმის. გუდა, იცით? რო დნება. მე ვარ, იმიტომ რომ 140 კილოდან მაშინ 60 კილოზე ჩამოვედი და ამის საპატრისაცემი შეიძლება იქნა ეს მორთული. ა მართლა იყო ეგეთი რამე შენ ცხოვრებაში, წონის ხლების. ეს გუდა როცა შეიქმნა. რეალობა ეს რა ვასერ ძარ ხტები სად როდის ჩაყავი ხო ხენ და ამოიღე წითელი. სანამ ჩაყავ. ანუ ქართული კულინარია გიყვარს? ბიჭო, აი რა ვა. აი შემიძლია რომ თქვა რომ მიყვარს, მაგრამ არ მიყვარს, იმიტომ რომ ბევრი ცხიმია რა, აი და იმდენად ერთმანეთთან არ ამდგრადი საჭმელებია, თან ახლა ახალი წელი მოდის და მოდი ახალი წელს უფრო გამიხლოთ. აი რავი, ანუ ორ რამ ერთ-ერთი ვიცი ხომ, ან დალევას, ან ჭამას რა, ან ორივე ერთად შანსი არ არის, იმიტომ რომ მიგაქვს მე მთელი სუფრა სახში რა. კი ბატონო, სხვა ნაირ. სხვა სახში. სარა, სხვა გზით. რენდომ თემა. კი, კაი, ცოტა უნდა წედავდეს. პომპეუსთან ძალიან მნიშვნელოვან ოფიციალურ შეხვედრაზე დათვის ფორმით რატომ მიხვედიო? მინდოდა მეჩვენებინა პომპეუსთვის თუ რამდენად ძლიერი მტერი ყავს ჩვენ რუსეთის სახით. და ამიტომ დათვის ფორმა ჩავიცვი. დათვის. დიდი დათვის ფორმა, აქ ის ჯიბე მქონდა და რა გეტყვი? აქ ჯიბეში თვითონ პუტინის სათამაშო. როგორი სათამაშოა პუტინს? როგორი სათამაშო აქვს? გრძელი და თავი ქონდა ჩოლებული. და ამიტომ პომპეუსს აჩვენე და თვითონ პომპეუსს განცხადა რომ დაინახა სახეზე არ შემოუხედავს ეს რა არისო და მე თქვი ეს არის და აუხსენი სიტუაცია. კი. შენ და საბამ ბორის ბრეჟა რო აქეიფეთ მე სად დატოვეთო? საბა? საბა? მე მახსოვს. მიდი თქვი. უყვე ეგ? თქვი, აღო თის არ თქვა. ჩემი ნაწილი. საბა ხანშოვის ბორისათი მოიხსენიებ, იმიტომ რომ თქვენ შეიძლება ბორის ბრეჟა, მაგრამ თქვენ ბორისა დავარქვით, იმიტომ რომ ჭაჭა დალია დაახლოებით 6 ლიტრი დავალევინეთ ჭაჭა. ძალიან ისე ბოლოს, ანუ ქართულებზე ყველაფერი აითვისა, მიქსავდა ძალიან გიჟურად აკეთებდა ყველაფერს და საბოლოო ჯამში მოხვდით ხელვაჩაური არა, იგოეთთან არის სოფელი, სახელი არც მახსოვს ახლა, დღეობა იყო ერთ სიტყვით. სოფლის დღეობა იყო 40 კაცი, ორ სოფლებს ხო ჩხუბი აქვს ხოლმე და უწევდა ამ სოფელში ჩხუბი. და ეს ბორის ბრეჟა ძალიან დათრა, ძალიან აი და ქართულში ძალიან შევიდა და ერთ-ერთ ბოდიშს დავაგდო. ერთ-ერთი სოფლელი გოგონა მოეწონა, ან შეულებრივად და დაუწყო. საბაც მარტო შენ და ბორისა იყავით თუ საბაცი? ჩემი სოფელი. საბაც ეძინა გოგო. საბაც არის ვინ არის საეჭვო მამა კაცი ხა რასაც უსმენს. მე მეც მაინტერესებს როგორ შენთან ჩამოსული საეჭვო კაცი. მე თავნა გასაკვირი იყოს ბორისი. ბორისა ხო. მართლა ოღონდ. ხო. კი. და დოლფმა, რობერტო კარლოსმა და ასე შემდეგ ხალხმა მოგვიდა, ანუ მართლა ეგ ვიდეო არ გაქვთ ნახე, ასე გასვიდეო, რო გვილოცავენ? არა. ლუი დე ფილმი, ესა ლუი ანდერსონი. აი, ის იკანუ. არ გაქვთ ეგ ნახე? ხა? ანუ ეგ ტიპები რო გვილოცავენ, ანუ რობერტო კარლოსი რო ეცა და ინგლისურად საეჭვო კაცისთვის მიელოცა, ეგენი არ გაქვთ ნახე? ძალიან ცუდი უნდა უყურო. მოკლედ გამტრიობა მოგვიდა. თქვენ მართლა როგორ უსმენთ მახარა? მოკლედ ეს ბორის ბრეჟა ბოლოს ვიპოვეთ იგოეთის გადასახვევთან, უბრალოდ ტალახი ბუყბუყებდა და მაღაზე გავკარით ხელი და შიგნით იყო ტალახში მთვრალი. და ხალე გამოდიო და მაღაზე ვიპოვე. იბერებოდა ტალახი. ბუყბუყ ხო არ ვერ მივხვდი და მაგ რო გავაქანავე ხელი კბილებზე მომეწყა და რო ამოვწიე ბორისი იყო. და ეჭ რა მეტეს ახლა, ანუ რეალურად აუდიტორია იყო საკმაოდ დიდი ყავს. აი ხა შენ ფიქრობ რატო ეცნება თან ყველაფერზე? არა, სხვა რაღაც მაინტერესებს. აი, ჰეით კომენტარები მაინტერესებს. კი, აი, ჰეით, ზუსტად ჰეითერის სახე ქონდა ეგრო მკითხე, ანუ რაღაც მომეცა. აი, ზუსტად ეგეთ სახით გეუბნებიან ხოლმე, რომ იცით რა. აი, ანკას სახე. ხო, ანუ ჰეით, არა, ჰეითერები არ ყავს. ერთ-ერთი გვაგინებენ ხოლმე იმის გამო, რომ საჭმენ სატო აფუჭებთ. აფუჭებთ? ანუ სხვა დრო არის. დაფუჭებას ეძახიან ცუდი საჭმელის გადაყრას და დამცირებას. და რაღაც ესეთი საკუთხომი რომ 10000ობის კაცი მშიერია, მაგრამ ჩვენ ვრიცხავთ აფრიკაში ყოველთვე ვრიცხავთ თანხას. ა საქართველოს აფრიკა. ერთ დროში.
ვარ ხდა, ანუ ერთი წამი. ამ ყველაფერში სიმართლე იყო ერთადერთი რამ, რომ მიულოც ეს რეალურად, ხო? დანარჩი. კი, ეს ყოფილი. არა, აფრიკა სიმართლეა. აფრიკა სიმართლე ყოფილი. კი, კი. ანუ ერთ-ერთი აქციაც ქონდა თანხას ვაგროვებდით აფრიკაში ბრმა ნაწლავით გინდოდა წყლის მილების გაყვანა. როგორ? ბრმა. გაგიდოდა. ბრმა ნაწლავით. ბრმა ნაწლავით უნდოდაც წყლის მილების. ანუ ახო ბრმა ნაწლავს უჭრის ხოლმე და ყრის. ანუ ამას არ გადავყრდით და მილებს გავიყვანდით. ორგანულია და რაღაც ერთითვის მე იწმინდება და ჩვეულებრივ სასმენი წყალია ეს. სუ არაფერს ხო ჯობს? ეს მოიტანეს ძალიან. ანუ